საჭმელები, ნიკას სალადი, რომელიც თებში უფრო დიდია, ვიდრე ძონ სალათი. ჩემი დალაშას პიცა, რავიოლი და კარბონარა. უგემურია? ჩემიც უგემურია. მანქანისკენ ვიდივართ, რომ ტირანაში წავიდით. პასტა იყო საშინელება. აბაშისნაირი შუქლიშებია, ხედავ? ვაა. ყველაზე საშინელი გზებია, რაც კი რომელიმე ქვეყანაში მინახავს. ყველაზე აყრელი, ყველაზე გადათხრილი. მარიამი წავიდა, რომ რაღაცა პარკინგის საბური გაარკვიოს. ძალიან ცუდი ამიდიარეს გაიცა. იმხელა აპარტამენტი გვაქვს ტირანაში, რომ ცხენცას გააჭენებს ადამიანი. ეს არის შემოსასვლელი ჰოლი. ერთი თავისი აივნით, თავისი აბაზანა საპირფარეშოთი, მეორე ოთახი თავისი აივნით, აბაზანა საპირფარეშო, სამზარეულო და მისაღები ოთახი. აპარტამენტის მფლობელის დედა დაგვხვდა, რომ ისეთი აზრები დააფიქსირა. ყვიო, თქვენთან ომი იყო, ხო რა კი მეთქი უცხარი და ვინ დაიწყო ომიო? უცხარი რუსეთმა ესე შემომხედა. წვიმა დაგვემთხვა სამწუხაროდ. ნიკა რა ქნა დაბა გავიდეთ ქალაქში. აი მე თუქინა, ამათი არ ვიცი, მაგრამ მე მგონია რომ საქართველოში დავდივარ. ელიკა პაპავა საცხობი გაუხსნია შუა ალბანეთში და გვიმალავდა. რა კარგად გამოიყურება ყველაფერი. აქაურ ბაზარში მოვედით. ნამფუხის ბაზარს გავს ხოთაშორის ეს ნაწილი, იმიტომ რომ იქაც ეგრე არის. რა მაგარია, შენობა არის თავის ფორმის. რეალ ზედაპირის ასფალტებია და ყველგან სრიალებს. ძალიან უცნაური ეკლესია ვნახეთ, ესეთი პირველად ვნახეთ ცხოვრებაში. გალობის ხმა გამოდის. გული გამისკდა. 1.5 ევრო ღირდა, ესეთი უგემრიელესი პიცის ნაჭერი. მოგეწონა? პირამიდა, რა ამაზია. ეხლა ვდივართ, რაღაც პირამიდა არის აქ. ესეთი ადგილი არის. ჯერ დავიდეთ კიდევ ახლა. მე დავიღალე მთელი შენობა კივეებია მარტო. ესეთი ხედი დავხვდა. მთელი ტირანა 360 გრადუსი. საბოლოოდ ისევ საბურგერეში მოვედით. ლამაზია ძალიან. ორმაგი ბურგერი, ფრიყველი სოსთან ერთად, ოღონდ ხორცს აქვს შეკნით. სამწუხაროდ ვეგეტარიანული არ გქონდათ. დაია ნიკა? დაია. ტრუფელის ჩიზკეიქს მოვაკითხეთ და ეს არის თვითონ ტრუფელის მაღაზია. ესეთი არის ჩიზკეიქები, მე და ნიკა მავიღეთ. შიგნით ყრია ტრუფელები. სუნი არა აქვს დიდად. ესეც საშინელება არაფერი არ გამისინჯავს. ჩვეულებრივი მარგარიტას გემოვა. მე ვხვდი რომ მე მარგარიტა არ მყარები, აქამდე არ გამისინჯავს. ტრუფელის სუნი აქვს. აი მე რა სუნი ამოვარდა ეგრევე. გემრიელია. აბა შენ თუ მოგეწონება? არა. ეს გასინჯა? კი. მოგეწონა? ქუჩაში მოვზეირნობ და უცებ ხედავ მარკეტის ქვემოთ წარწერას. აგი? ისევ საჭმელად გავჩერდით, იმიტომ რომ მე არ მქონდა ნაჭამი და ესეთი სენდვიჩი შევუკვეთე. იგემრიელი იყო, მაგრამ ისეთი არა როგორც ბლორაში ვჭამეთ და თან პური იმდენად უხეში იყო ეს ფოკაჩა, რომ სასამთლიან დამისერა. ძალიან ბევრი მომივიდა თან. ერთი ტელეფონი 2%-ზე მოქვს, მეორე დამიჯდა საერთოდ მოკვდა. კუჭი 100%-ზე. შენ მე მგონი 200%-ზე. სახში მივდივარ. ცოტაშია, მაგრამ ოკეი. მეცინება.